მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სანდრო კალმახელიძე და თქვენ უყურებთ სანდროს გარაჟს. დღეს მე განახებთ მანქანას, რომლის შექმნასაც ფიქრობდნენ, რომ ბიუჯეტი საერთოდ არ არსებობდა, რომლის შექმნაც დაუჯდათ $1 მილიარდზე მეტი. მანქანა, რომელმაც შეცვალა ზოგადად ავტოინდუსტრიის სტანდარტი და Mercedes S-კლასის სტანდარტი. ბევრი ავტოექსპერტის მოსაზრებით ასეთი ხარისხის Mercedes-ი იმის შემდეგ აღარ გამოსულა. თქვენს წინაშეა W140-ის S-კლასი. დღეს ჩვენ განვიხილავთ ამ ლეგენდას, გავიხსენებთ მისი გამოსვლის ისტორიას, რატომ არის ასეთი განსაკუთრებული, როგორი ძრავები დევს ამ მანქანებში და რეალურად ღირს თუ არა 2026 წელს W140-ის ყოლა. ოღონდ ერთი ფაქტია გასათვალისწინებელი, ეს გარემო ამ მანქანას არ უხდება. ჩვენ უნდა წავიდეთ იქ, სადაც S-კლასის შესაფერისი გარემოა. წავედით. რემენი კი არ უნდა გეკეთოს ამ მანქანაში, მაგრამ გავიკეთეთ. პირველ რიგში ჯდები თუ არა ამ მანქანაში იგრძნობა ხარისხი. აი როგორი ხარისხი იცით, აი სიტყვებით ვერ ავღწევ რა. ეს არ არის რაღაც დღევანდელი ხარისხი და აი დღევანდელი სიმდიდრე და ასე შემდეგ. აქ იგრძნობა რეალური ხარისხი, ძველი რა. აი ეს ტყავი ამას შეხედეთ, აი ეს მაკაგონები, არ ვიცი მე, აი ეს არის სასწაული მანქანა რა. ხმარო საერთოდ არ შემოდის გარედან. ყველაფერი მძიმეა, მყარია და ისეთი შეგრძნება გაქვს, რომ ეს მანქანა მართლა გუშინ გამოვიდა ქარხნიდან არა და რამდენი ხნის მანქანაა უკვე. აქ არის ნამდვილი ხე, ნამდვილი ტყავი და დეტალები არის შესრულებული უმაღლეს დონეზე. პირველ რიგში მანქანაში რაც იგრძნობა არის სიმშვიდე და სიწყნარე. ძალიან რბილია, აი ისეთი რბილია, რომ სიტყვებით ვერ ავღწევ რა. გადასვლები საერთოდ არ იგრძნობა. არც ძალიან ირწევა მანქანა. გარემოსთან ხო არანაირი კონტაქტი არ გაქვს, აი ჩუმად ხარ რა. მარტო შიგნით აი რასაც საუბრობთ, ყველაფერი მანქანაში რჩება ძმაო. არც ამის გარეთ გადის რამე და არც შიგნით შემოდის რამე. всё, აი აქ არის ყველაფერი. თუ ჩემს 126 შევადარებთ, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩემი სავარძები უფრო რბილია, რაც ნაღდია ეგრე არა. დანარჩენი 140 არის დონე, ბევრად რბილი მანქანაა, ბევრად მძიმე სამართავი, ანუ უფრო მძიმეა, იმიტომ რომ წონაც მეტი აქვს რა. მაგრამ თან ბევრად თითქოს მარტივი. სიმარტივეში იმას გულისხმობ, რომ ამ მანქანით შეგიძლია თავისუფლად ყოველდღე იმოძრავო. ეს არ არის რეტრო მანქანა, ჩემი მაინც აი ძველი მანქანაა რა. ეს არის აი ამაზე ვერ იტყვი მართლა რომ ძველია. აი არანაირად არ არის ძველი. რა ვიცი, აი ძალიან დონე მანქანაა რა. ურბილესი, უკომფორტულესი. გარედან ყველა გიყურებს, ყველა გაფიქსირებს, ყველა გაფასებს. შენ რო ეხლა გამოხვიდე, სულ ახალი S-კლასით, რომელშიც გადაიხდი, არ ვიცი რა ღირს ცენტრში. 150,000 евро მაინც ხო ღირს. შენ რო ეხლა მაგ მანქანით გამოხვიდე ქალაქში, კაცი შვილი არ შემოგხედავს. ყოველ შემთხვევაში მე ნაღდათ აღარ შევხედავ, აი აქ არის უკვე ახალი მანქანები, იმდენი არის ქალაქში. მაგრამ ამით რო დადიხარ, რეალურად ყველა ხედავს მართლა და ყველა აი ესე გიკეთებს, ბაიკერი გინდა, ხალხი გინდა, გაჩერებაზე გინდა, არ ვიცი, ყველა გამჩნევს რა და რეალურად მართლა ყველა ამჩნევს რამდენად მაგარი მანქანა და მით უმეტეს ესეთი ძველი როა და კიდევ ესე მაგრად რო გამოიყურება, ეგ არის აი ცალკე დასაფასებელი რა და ზოგადად ეს მოდელი რო ლეგენდა არის, მაგას წყალი არ გაუვა, აი მართლა დონე მანქანა. ჩემს 126 რომ შევადაროთ, პირველ რიგში ჩავჯექი თუ არა, ის სხვაობა ვიგზენი, რომ ჩემი 126-ის სავარძები უფრო რბილია. წინა ვიდეოში მე რასაც ვამბობდი, მართლა აი 90-იანების მაგარი მდიდრის სახში რო ახვიდოდი და ტყავის ძალიან რბილი ის რო იდო, რა ქვია, სავარძელი, ეგეთი არის ჩემი რა. აქ ეგეთი არ არის, მაგრამ აქაც მაგარი კომფორტია. სიარულში რო შევადაროთ ჩემს 126, ჩემი უფრო ლაითი არის, კი, მაგრამ ამის საჭე არის ძალიან რბილი. აი ისეთი რბილია, რომ ვერ ვიჯერებ, რომ ესეთი ძველი მანქანის საჭე ესეთი რბილია.
პლუს დაკიდება. ვერც-ერთ ორმოს ვერ ვგზნობ, პლუსთან დიდი დისკები ვიყენია ამ მანქანას. და აი მართლა გემივით არის რა, მანევრირებაშიც აქეთ-იქით ნორმალურად უხვევს და არც ძალიან არ ირწევა მანქანა. გარე სამყაროსთან ხო სრულიად მოწყვეტილი ხარ, ანუ გარეთ არაფერი არ გესმის. ეგ ყველაფერი არის აი ამის დამსახურება, აი ორმაგი შუშები. ეხა ხო ჩამოუწიე. თურმე როგორი ხმაური ყოფილა. აუწევ. ეგრევე ყველაფერი მორჩა. გეგონება რომ ტანკში ზიხარ და ტანკში ჯდომას ამ მანქანას ტყუილა კი არ უწოდებ. მართლა ტანკში ზიხარ და ზუსტად ეს მოხდა ედუარდ შევარდნაძის დროც, როცა ესროლეს ტანკს საწინააღმდეგო რაკეტა თუ ბომბი თუ რავი რაც ესროლეს და კაცი გადარჩა, მანქანიდან გადმოვიდა. გერმანელები ეუბნებოდნენ ქართველებს, რომ ეგ მანქანა გაგვატანეო, მუზეუმში უნდა დავდოთო და რატო არ გაატანეს და რა მოხდა იქ ნაღდად არ ვიცი, მაგრამ სადღაც ძალიან დიდი ხანი ეგდო საქართველოში ეგ მანქანა. მე მგონი ნორმალური ადგილი მიუჩინეს, ეხლა აღარ მომიპოვებია მაგაზე ინფორმაცია, მაგრამ წარმოიდგინეთ რამხელა რაღაცაა, რომ გესვრიან ტანკს საწინააღმდეგო ბომბას და გადმოხვალ მანქანიდან უნებელი ძმა, აი რა ვიცი. მართლა ძეგლი უნდა დაუდგან ამ მანქანას რა. Labels blowing up my line and got me missing calls. Told her you ain't gotta hit me till you licking balls. Feel like ZVF baby, I be cooler than the ამ მანქანას ჭირდება ისეთი პატრონი და ისეთი მძღოლი, ვინც ამ მანქანის ვიზუალთან, ამ მანქანის ხასიათთან ახლოს იქნება. ანუ თვითონაც ცოტა მიახლოებული იქნება ამ მანქანასთან. სხვა შემთხვევაში ვერ გაიჩერებს ამ მანქანას და ვერ იკაიფებს რა. დინჯი ტიპი უნდა იყო, გაწონასწორებული ადამიანი უნდა იყო, რომ აი ეს მანქანა გაგისწორდეს რა, ცოტა სერიოზულიც უნდა იყო ალბათ. თქვენ რას ფიქრობთ? აბა დამიწერეთ კომენტარებში, ეგრე არ არის? Chillin' in the cut like a scab, ready to peel niggas. You ain't gotta like it, I promise you gotta deal with us. Used to be friendly, I'm off that and I'm on business. All I've been seeing is flawed jewelry and fake digits. მოწონს ბძღოლს მანქანა? კი, სხვათაშორის ეხა კარგად მოვირგე. კიდენია კარგად გავისწორე და საკაიფოდ. მივდივარ ძმაო. ცოტა მიაჭირე და ნახავ, გიჟივით არის. ეს მანქანა იმ დროსაც ისეთ ხალხს ყავდა რა. ეხლა სხვანაირ ხალხს ვერ ეყოლება. მაშინ რა ვიცი, პრეზიდენტები, ბიზნესმენები, პარლამენტარები, ქურდები, რა ვიცი, აი ყველას ალბათ ყველა ვინსაც რაღაცა ის ქონდა რა, ძალაუფლება, ყველას უნდოდა რომ ეს მანქანა ყოლოდა. იმიტომ რომ ეს მანქანა ეგრევე ავტორიტეტი იყო და ყველას უნდოდა რომ ეს გავლენა ქონოდა რა ხალხზე. ბავშვობაში კიდე ეს მანქანა ისეთი ფილმებიდან მახსოვს, სულ უყურებდი ხოლმე, ვაიმე, ცუდად ხვდებოდი. ჯერ მარტო ტრანსპორტერი ხო გაქვთ ნანახი, ჯეისონ სტეთემი რო არის, მან და მანქანით ვაიმე, ცუდად ვიყავი, მეთქი ეს რა მანქანაა, მეთქი ცუდად ვარ, მეთქი აი ეს უნდა ვიხიდო. სხვა გზა არის, მაგრამ ძალიან წარმოვიდგენელი მეგონა. კიდე ბრიგადა, რა თქმა უნდა, ბრიგადა იყო, არ ვიცი რა. ბრიგადაში რო ეს მანქანა იყო, ეგ იყო სასწაული. დამეწერეთ აბა კომენტარებში ხართ, ვინმე აქ ვისაც ბრიგადა არ გაქვთ ნანახი და ვისაც გაქვთ ნანახი, რა თქმა უნდა, თქვენც დამეწერეთ. ხო არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სერიალი. აუ ძალიან კარგად დადის რა, აი ძალიან კარგად მიდის და ტრასაზე არის ერთი სიამოვნება, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვამბობ, მაგრამ ჩემ მანქანას და ამას შორის 126 და ამას შორის თამამად შემეძლო გითხრათ, რომ თითქმის არანაირი კავშირი არ არის. ორი სხვადასხვა მანქანა. ის იყო ალბათ ბოლო ეგეთი რეტრო ლეგენდა. კი, კაცო, მაგაზე ვლაპარაკობ ხა ვიდეოში. ტრასაზე ვაფშე ის არის რა, იდეალურია ძმაო ტრასაზე. არ მოიდგინე რომ ეხა რაზვალით გასასწორებელია შენ გიხდებოდი. და რავი, აი 1000 რაღაც და მაინტეგრე და რო გავაკეთებ, მე გაგატარებ და ნახავ რა, რეალურად როგორი იქნება. კი ბატონო, ეს ისეთი მანქანაა ყველა ვარიანტში უნდა გქონდეს მოპიწყინებული თავიდან ბოლომდე. ჩემი Mercedes 126 შეიძლება ითქვას, რომ ბოლო Mercedes-ია ესეთი რაღაცა რეტრო და ძველი თაობის რა. და ეს არის პირველი ინოვაციური, კომფორტული, ტექნოლოგიურად სავსე, კომფორტით სავსე მანქანა, რომელიც იმის შემდეგ კიდე გამოვიდა თუ არა, არ ვიცი, ეგ თქვენ მითხარით კომენტარებში. სხვადასხვა როგორც ვიცი, W220 კიდე ამ მანქანაზე რბილია რა, მე არ მიტარებია W220 და არ ვზარვარ. ეს 600 W220 როგორია თქვენი აზრით, ჰა? მე როგორც ვიცი, აი მართლა ძალიან რბილია და
მართლა ძალიან კომფორტულია. ნუ რეალურად ეგრეც იქნება უკეთეს თაობაში უფრო რბილს და კომფორტულს გააკეთებდნენ, მაგრამ როგორც ვიცი, იმ მანქანას ძალიან ბევრი ტექნოლოგია კიდე უფრო ჩადებული და გაძეძგილია მაგ რაღაცებით და ასე თუ ისე წარმატებული ისეთი ვერ იყო რა, როგორიც ეს. ჩემი მოდელი 126 გაიყიდა სადღაც სულ 800.000 ცალი, როგორც ვიცი და ეს გაიყიდა მე მგონი 500 რა. და 220 არ ვიცი დაახლოებით რამდენი ერთეული გაიყიდა. მაგრამ არ ამგონია რომ მაგდენი იყოს. ძალიან მაგრად დაცხა და გავიხადე, თორე აი მეგობრებო, ამ ადგილას იჯდა უფროსი რა, ვისაც ამ მანქანით დაატარებდნენ ხოლმე. მაგრამ საჭესთანაც მე უკან ამ მანქანაში ვერ დავჯდებოდი. საჭესთან უფრო ვიჯდებოდი ალბათ მაშინაც კი რა. რავი, ამ მანქანაში იჯდე და უკან, არ ვიცი. შეიძლება მაგასაც კონდეს მუღამი, მაგრამ საჭესთან რომ მუღამი აქვს, ეგ კი ვიცი ნაღდად. ეს ჩემი ბებერი, აი, ისიც ნახეთ რა ლამაზია, იმას შეხედეთ. აი ესეთი ხედი მაქვს მეგობრებო, ვისაც გინდათ 140-ის ტარება, ზუსტად იგივეს ხედავ, რასაც თქვენ. აბა, როგორ შეაფასებდით ამ ინტერიერს? ერთ რამეს გეტყვით ნაღდად, ძმაო და მინუს. ამ მანქანით რო ყოველდღე იმოძრაო, ან კრედიტი უნდა აიღო, ან მაგრა საკაიფოდ უნდა ცხოვრობდე უკვე, იმიტომ რომ მოშნად წავს, თან კარგად მოშნად წავს რა. შეიძლება ჩემ მანქანაზე მეცაც წავდეს, იმიტომ რომ ძიმეა იდეაში. ხო და ეს საწავის კომპანიები არავინ გამოჩნდა, თორე სუხუდიდან ოლებს ვიღებ და რა ვიცი, როდემედე. თორე გადავალ მე ტესლას გადაღებაზე შევაერთებ დენს და იმას გადავიღებ ხოლმე. თან ახლა მოვდივარ 1 საათის გზაზე. მე კიდე უკან გადაიანგარიშით. ეს მანქანა თავის დროზე რომ გამოვიდა, დღევანდელი ფულის მიხედვით დაახლოებით ღირდა $200,000 რა, შეიძლება მეტიც კი, ეს 600, ყველაზე მაღალი კომპლექტაცია. მაგის კონკურენტები მაგ დროს იყვნენ BMW M7 სერია, რა თქმა უნდა, Lexus LS, Jaguar, XJF და მოკლედ ყველა მაინც ვისაც ფული ქონდა და ვისაც მაქსიმალური კომფორტი უნდა და ირჩევდა, რა თქმა უნდა 140 და ასევე უკანჯდომა ვისაც უნდა და ვისაც ბიზნეს კლასი უნდა და ნუ საჭესთან მართვა უფრო M7 სერიას ირჩევდა, რადგან M7 სერია მაინც უფრო კი ბიზნეს კლასია, მაგრამ როგორც ვიცი, უფრო მძღოლისთვის არის რა. ვისაც კომფორტიც უნდა, ნაკლებსაც ჯერდებოდა, თან მაინც ისიც უნდა და რა ქვია ბიზნეს კლასი, ნუ LS ყიდულობდა და Jaguar-საც რა. ვიზუალურად რომ მითხრა, ეხა აი მაგ 4-ვეს 100-დან 100 ჯერ ვერ მირჩევნია ეს მანქანა. არ ვждავარ ეხა XJF-ში არ ვждავარ და არ მიტარებია და ნაღდად არ ვიცი როგორ დადის, თქვენ თუ გიტარებიათ ან ეგან LS-ი ძველი, რომელიმეს დამიწერეთ კომენტარებში და გადავიკითხავ და ვნახოთ, აბა თქვენი აზრიც მაინტერესებს, რომელს აირჩევდით მაგ 4-დან ვიზუალურად. M7 სერია, LS-ი და Jaguar-ი. Mercedes-ი რა თქმა უნდა. რას ფიქრობთ, აბა დაწერეთ კომენტარებში. ის ერთ საინტერესო ფაქტს გეტყვით, რომელიც ნაკლებად ცნობილია. ეს მოდელი უნდა ყოფილიყო ზომაში კიდევ უფრო დიდი და კიდევ უფრო გრძელი. უბრალოდ Mercedes-მა ალბათ რო აკეთა, მიხვდა რომ მართლა ძალიან დიდ რაღაცას ვაკეთებთ და მე მგონი მილიარდზე ძვირი გვიჯდებაო და ისეთი ფორმები დატოვეს, როგორც ახლა არის რა. თორე კიდევ უფრო გრძელი უნდა ყოფილიყო. ალბათ Rolls-Royce-ის პონტის გაკეთება უნდათ რა. საბოლოოდ ამის ლიმუზინიც ხო გააკეთეს ცალკე. სხვათა შორის იმ დროს ტესტებში ამ მანქანას Rolls-Royce-ს ადარებდნენ და არა BMW-ს მაგალითად ან LS-ს ან Jaguar-ს და ასე შემდეგ. Rolls-Royce-ს უტოლდებოდა ეს მანქანა და Rolls-Royce-ი ამასთან შედარებით გაცილებით ძვირი ღირდა. შენ თუ მოგწონს მაგითი თეორიული, მე მაგრად მოგწონს, კარგად. კი, ანალოგიურად თქო, სიამოვნები ვარ, გარე სამყაროსგან მოწყვეტილი, რო ჩამოწევ, აქაო, არ მეთქი რა ხდება. ისე მაგარი აი სიამოვნებით, რა ქალაქგარეთ უნდა იარო ამ მანქანით, რა ქალაქისთვის არ უნდა დატანჯო რა. იმ საცობში დგომა ამისთვის არის საწოდაობა და აი ესე არის კომფორტული. ესეც რასაზე ვიჭვე ხდარი, ამდენი ხანი ხორგვიულია რა, არ გავსვართ ახლა ჩვენ სად ვიყავით ნატახტარ შემთხვევით. ან მე სამძივარ ვიცი უკან. ჩემი ძმაზის უკანა მხარეს რა ვიდეოებს რომ იღებდა და ბიჭო, ნამდვილი ბიზნესმენივით მგზავრობ მაგ მანქანით, რა სიტყვი? კი, ბიჭო, ჩატენდილზე მეკენია უკან ეს რა ქვია, სიდენია და როგორ ვარ ისე ამსულია, არ დაგვიგან თუ გინდა ესე მე ჩავიდეს, მივხეიში აქედან. ზიხარ ხო 90-იანი ბაბუსავით. კი, ეხლა ერთი სიგარილია მაინც უნდა მეჭიროს ხელში და აგერ კარში ვაფერფლებ და გაგმინი სიგარა თუ არა. ოხჩიმი, აი ეგ არის ეს კლასი. აი, ძმაო, აი ესე მიდიხარ, გეგონება ღრუბლებზე დაცურავ რა. ერთხელაც არ გავსულა აბგონზე, რაც მოვდივარ და განახოთ მაინც რა უნდა გავწერის, არაფერი არ უნდა გავუჭირდეს. ძრავის ვიბრაციაც საერთოდ არ გადმოდის არსად, არც კოლოფის, აი კარაქივით მუშაობს. გადართვა არ მიგზნია, ისე ახლა გამახსენდაო. გადართვა არ მიგზნია ვაფშე მანქანის მე მგონი მოიძა. ვაიმე, როგორ აიტანა ეგრევე. გას რო დავაჭირე, აი
თითქოს კარაქი უსვია კოლოფზე და ესე გადავიდა ძმაო. შენერად წავიდა. მოკლედ, მალე მივალთ და დანარჩენს იქიდან მოგიყვებით. თქვენ კი აუცილებლად დარჩით ვიდეოში, დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამ მანქანაზე, რამდენად მოგწონთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დააყენეთ ზარზღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ასეთი მაგარი მანქანები და ზოგადად ჩემი ვიდეოები. მე ახლა ისე მსიამოვნებს ამ მანქანის გადაღება და ესეთი მანქანების გადაღება, ნაღდად არ ვაპირებ გაჩერებას და თქვენთვის საუკეთესო კონტენტის ჩვენებას. ამიტომ მე თქვენს გვერდზე ვარ. თქვენ კი ჩემს გვერდზე უნდა იყოთ, რომ არხი განვითარდეს. ესეც ჩვენი 140 და ზუსტად ისეთ გარემოში მოვიყვანეთ, როგორც ამ მანქანას შეეფერება. ეს არის კაჭრეთი და ეს არის ამბასადორი. რა მაგარი ამინდია და ამას შეხედეთ უბრალოდ რა მაგრად გამოიყურება მანქანა, როგორი შენახულია და როგორი ლეგენდა მანქანაა რა. მოდი ნელ-ნელა დავიწყოთ ახლა ამ მანქანის ისტორია. ამ მანქანის ისტორია იწყება 1991 წლიდან. ხო გაგიჩნდებათ კითხვა, რატო იწყება 1991 წლიდან ამ მანქანის ისტორია? ეხლა ვაგეტყვით რატოც იწყება. 1979-დან ჩემი მოდელი 126 გამოდიოდა 1992 წლამდე. გამოვიდა თუ არა ჩემი მოდელი 2 წელიწადში უკვე Mercedes-მა ესო ძალიან მაგარი მოდელი გამოგვივიდაო, მაგრამ მე მგონი დროა უკვე დავიწყოთ შემდეგ მოდელზე ფიქრიო რა. და 1991 წელს 2 წლიდან გამოშვების შემდეგ ეგრევე დაიწყეს ამ ლეგენდაზე ფიქრი. ანუ Mercedes-მა რეალურად ამ მოდელზე დაიწყო წინასწარ ფიქრი. მე მგონი მაგიტომაც გამოვიდათ ესეთი მაგარი. ამ მანქანის გამოშვების თარიღი უნდა ყოფილიყო 1999, მაგრამ იცით რატომ ვერ გამოვიდა 1999 წელს? იმიტომ რომ ამის გამოშვება უნდათ V12-ის. ანუ 12 ცილინდრიანი 6 და 0-ის და ძალიან დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული და ძალიან დიდი ცვლილებები უნდა მომხდარიყო კომპანიაში, რომ ესეთი ძრავი შეემუშავებინათ. V12-ისთვის რეალურად საჭირო იყო პლატფორმების გადაკეთება, გაგრძელების გაუმჯობესება, მოხუჭების გაუმჯობესება და ზუსტად ამ ყველაფერმა დაყო 2 წელი. და 2 წლის შემდეგ 1991 წელს დადგა ეს ნანატრი დღეც და გამოუშვეს ჩვენი ლეგენდა W140. ბაზარზე თავიდან 3 არჩევანი გამოჩნდა. ერთი იყო ჩვეულებრივი მოკლეკარიანი ვერსია, ერთი ლონგი, რომელიც ჩვენია და CL. ანუ S კლასის კუპე, რომელიც პირველად გამოვიდა CL-ის სახელით. ეს მანქანა ლონგი იყო უზარმაზარი. იმ დროისთვის ჰქონდა წარმოუდგენელი მონაცემები, საკმაოდ დიდი იყო და საკმაოდ მასიური. ამ დიზაინზე იმუშავა რა თქმა უნდა ლეგენდა ბრუნო საკომ, რომელს ხელიც ეტყობა ამ მანქანას. აი ეს ხაზები, ეს დიზაინი მოეთყობა რომ სადღაც 10 წელი იმუშავეს ამ მანქანაზე. და ზოგადად ეს კაცი არ ვიცი მე რა, წარმოუდგენელი ადამიანია. ეს იყო Mercedes-ის აღზევების ხანა. უბრალოდ რა მოდელები შექმნა ამ ადამიანმა, აი თქვენც ხო იცით, თუ არ იცით უბრალოდ დაგუგლეთ და ნახეთ, ეს იყო Mercedes-ის წარმატების ყველაზე მაგარი დასაწყისი. ეს მანქანა გამოვიდა თუ არა თავისი მონაცემებიდან ჯერ ხო ძალიან დიდი ინტერესი იყო. და გამოვიდა და შეიძინეს თუ არა, ეგრევე დაიწყო ძალიან მაგარი პოპულარობა. ამ მანქანით დადიოდნენ როგორც ბიზნესმენები, ისე პრეზიდენტები, ისე მინისტრები, ისე მაფიის წევრები და ნებისმიერი ადამიანი, ვისაც უნდა რომ ქონდა პატივისცემა, ამ მანქანას ყიდულობდა. ამ მანქანას არ ყიდულობდნენ იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო გადაადგილების საშუალება. ამ მანქანას ყიდულობდნენ იმისთვის, რომ ქონდათ გავლენა და ქონდათ სტატუსი. განსაკუთრებულად პოპულარული ასეთ ადამიანებში იყო 6 და 0 V12. მაგრამ ვისაც ესეც არ აკმაყოფილებდა, გამოვიდა ფულმანი გრძელი ვერსია ლიმუზინის, რომელიც აი ძალიან დიდი იყო. დიდი რაოდენობით არ გამოსულა, მაგრამ ვისაც უნდა და ირჩევდა. მოდი შეგინითაც საგანახებთ ამ მანქანას, მაგრამ სამ განახებთ ამას ისიც რეები აქვს, ამას შეხედეთ. აი ამას შეხედეთ. ეს არის ორმაგი შუშა. და ეს არის ეგრეთ წოდებული პრისოსკები, რომელიც პირველად იყო Mercedes-ში ამ მანქანაში. აი არც ჭირდება ძალით მიხულა, ეგრევე თავისით იხულავს, როგორც ეს, ასევე ესეც. ეგრევე. მოდი ახლა ჩვენი უფროსის ადგილი ვნახოთ. აი ჩვენი უფროსი იჯდა აქ, მარჯვენა მხარეს. ამ შემთხვევაში მე ვარ უფროსი,
ამ მანქანაში კონკრეტულად არ გვაქვს ახლა ჩვენ ელექტრო უკანა სავარძლები. ეს 600-ში და უკეთეს კომპლექტაციებში უკანაც რა თქმა უნდა ელექტროა და არის ძალიან კომფორტული დასაჯდომი. ხელიც კომფორტულად მიდევს, ხარისხზე ხო ლაპარაკი ზედმეტია, აი ყველაფერი პლასმასი იქნება, თუ ტყავი იქნება, თუ ხე იქნება, არის ხარისხიანი. ფეხიც, რა ვიცი, მე ვარ 186 სიმაღლეში და ფეხიც ნორმალურად მიდევს, თან უკან გამოწეულია ეს სკამი. და თავი ხო, რა ვიცი, აი თავი ნახე, აი მოვიწევი და აი მას შეხედე. საერთოდ არ ვადებ თავს და ეს თუ დადის და კიდე თუ წამოწექი როგორც ჩემს მანქანას აქვს, სასწაულია. წინაც რა თქმა უნდა ძალიან კომფორტულად ზიხართ, როგორც მგზავრი უკან ზის კომფორტულად, ასევე მძღოლიც კომფორტულად უნდა იჯდეს. წინ აქვს უკვე ელექტროსავარძლები ამ ვერსიას. რა თქმა უნდა ელექტროშუშები და ორმაგი შუშები როგორც გითხარით, რა თქმა უნდა ელექტროსარკე და რა ვიცი, ყველაფერი ადამიანის კომფორტისთვის, რომელიც ამ მანქანით გზავრობს და ამ მანქანას ატარებს. ვიზუალი ამ მანქანის კიდე ცალკე საკითხია რა, აი ეს ფარი. ხო 124-ს ხო გავს თითქოს 124-ის ბაზაზეა, მაგრამ აი ეს მეთლიანი ფარი არის ასწაული და ეს განიერი უკანა მხარე, აი რაღაცნაირად მაგარი დაკუნთული, აი როგორ არ ვთქვა, ლასტიანი ტიპის მანქანაა რა. გვერდით ამ მხარეც იდეალურად არის გამოყვანილი. ჩემი მანქანა უფრო ისეთი ტიპია რა, გრძელი და რაღაც მოლიმუზინო პონტია და ეს არის აი მაგარი ბუთქუნა და აი ესეთი ტიპი არის შეკრული, რომელიც მართლა ტანკივით არის რა. რეალურად 16-იან დისკებზე გამოდიოდა და ეს არ არის ამ მანქანის ქარხნული დისკები, მაგრამ როგორ არ ვთქვა ეხლა რომ ძალიან მაგრად უხდება და ერთ-ერთში მიდის ამ მანქანაზე. თქვენ რას ფიქრობთ? აბა და ამეწერეთ კომენტარებში. მოდი ახლა ავხადოთ კაპოტი. გეტყვით ეს მანქანა რა ძრავებით გამოდიოდა და ამ მანქანას რა ძრავიც აქვს, იმასაც განახეთ. ესეც ჩვენი ძრავი. ნახეთ რა მდგომარეობაში ყავს მე პატრონის. ეს არის ჩვენი 4 და 2 8 ცილინდრიანი ძრავი და ეხლა გეტყვით რა ძრავებით გამოდიოდა ეს მანქანა თავის დროზე. ამ მანქანის ძრავები იწყებოდა 6 ცილინდრიანი 280 და 320-ით, რომელიც ამ ძიმე მანქანას როგორ ყოფნიდა მე მაგალითად არ ვიცი. შემდეგ მოდიოდა 8 ცილინდრიანი 420, რომელიც ეს ჩვენი კონკრეტული მანქანაა. ამის შემდეგი იყო 8 ცილინდრიანი 5 და 0 და ჰაი კლასი იყო უკვე 12 ცილინდრიანი 6 და 0, ჩვენი ბიზნესმენის და წარმატებული ადამიანების მანქანა. გამოდიოდა კიდევ ერთი მანქანა, რომელიც ოფიციალურად არ იყო წარმოებაში, მაგრამ AMG აკეთებდა ამ მანქანას, როგორც იცით, ცხონებულ თევზაძეს რა მანქანა წავდა, ეს 70 იყო ძალიან იშვიათი მანქანა და ძალიან უცხო. ეგ მანქანა იმ დროს რა იქნებოდა, ხო წარმოგიდგენიათ? სრული სიგიჟე, 7 და 0 და 12 ცილინდრი. მე მგონი 500-მდე ცხენი ქონდა, 490 თუ 495 და სულ რამდენი ძალია გამოშვებული, არც ვიცი სიმართლე რო გითხრათ, ან სად არის დღეს შემორჩენილი ეგ მანქანები, მაგრამ წარმოიდგინეთ რა იქნებოდა ეს რო ყავს და თან 500 ცხენით რა, რაში იყო საჭირო, თირად არ ვიცი, მაგრამ როცა დაგჭირდებოდა და ჩააფენდი ალბათ ყველგან მოყვებოდა სადაც გინდა. მოკლედ ეს არის ჩვენი ლეგენდა მანქანა. ამდენი ლაპარაკის მერე დარწმუნებული ვარ, ისედაც იცოდით რომ ლეგენდა იყო, მაგრამ მე მგონი უფრო შეგაყვარეთ ამ ვიდეოს შემდეგ ეს მანქანა. მე ძალიან მაგრად მიყვარს, ძალიან ვაფასებ და მგონია ეს კლასში არის, ჩემი აზრით, აი როგორ თქვა ხა 126-ის პატრონმა, მაგრამ საუკეთესო მოდელია ნაღდად ეს კლასის. ჩვენი ვიდეოც მეგობრებო ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. თქვენგან ველოდები მაგარ მხარდაჭერას, კომენტარებში დამიწერეთ რას ფიქრობთ ამ მანქანას და მოგეწონათ თუ არა ჩემი ვიდეო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდზე და დააყენეთ ზარზღილაკი, რომ მეც мотиваცია მომეწეს, თქვენც არ გამოგრჩეთ ესეთი მაგარი მანქანები და ჩემი ვიდეოები და უკეთესი და უკეთესი ხარისხი შემოგთავაზოთ, რაც მე ძალიან მაგრად მინდა. აუცილებლად მინდა აღვნიშნო ამბასადორის ეს ულამაზესი გარემო 140-ის ვიდეოს 100%-ით მოუხდა და აი ჩემი აზრით მოლოდინებს გადააჭარბა ისე მოუხდა ეს მანქანა ამ გარემოს და ეს გარემო ამ მანქანას. თქვენ რა სიტყვით, აბა მეთანხმებით თუ არა დამიწერეთ კომენტარებში. მადლობა კიდევ ერთხელ მეგობრებო, რომ ვიდეოს განმავლობაში ჩემთან იყავით. ეხლა კი წავედი, უნდა დავტყვი ამ მანქანით და ღამის კადრებს აუცილებლად შემოგთავაზებთ დარჩით ვიდეოში. Told him one more time. Gang, get all